კარგით. თუ ჩვენი წინა შეხვედრა დასრულდა იმით, რომ მამაო ჩვენოს ტექსტი დავასრულეთ, მაშინ ეს გახლავთ მეექვსე მათეს სახარების მეექვსე თავის მეთოთხმეტე მუხლიდან უნდა განვაახლოთ კითხვა, იმიტომ რომ მეცამეტე თავით მთავრდება მამაო ჩვენო. და იმეორებს იმ ფორმულას, კიდევ ერთხელ იმეორებს ფორმულას, რომელიც მამაო ჩვენოში არის მოცემული. ნახეთ რა ფორმულაზეა საუბარი. რადგან თუ თქვენ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, თქვენც მოგიტევებთ თქვენი ზეციერი მამა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფრაზის ცოდნა, იმიტომ რომ ჩვენ ვინც მამაო ჩვენოს ყოველდღიურად ვამბობთ, ცოდვების მიტევების უადვილეს გზას გვთავაზობს მაცხოვარი. უადვილეს გზას. გინდა მოგეტევო, შენც მიუტევე და მოტევებული იქნები. ამიტომაც ეს მეორე აქ კი მეორდება მეორეჯერ შეიძლება ითქვას, მამაო ჩვენოს ტექსტში ხო არის და ანუ შენ ის არა ქვია ისე მომიტევე როგორც მე მიუტევებ და აქ კვლავ გამეორდა ეს ფრაზა, მაგრამ დამატებით კიდევ რამდენიმე იგავს ამბობს ამის შესახებ. ერთ-ერთი იგავი გახლავთ, შეგახსენებთ, ძალიან ცნობილი იგავია, გახლავთ, როდესაც ერთი მეფის წინაშე კაცს აქვს ვალი, დაახლოებით, ნუ თანამედროვე იმით ვთქვათ, რომ იქ არ დაგვაბნიოს ფულთა ერთეულებმა, დაახლოებით აქვს, ესე იგი 100,000 დოლარი აქვს რაღაცა პირველი პირისა, ქვეყნის პირველი პირისა ვალი. დაუძახა ამ კაცმა და უთხრა, რომ ესე იგი რახან ვერ მიხდი, ახლა ჩაგაგდებ ციხეში და შენ ცოლ-შვილს გავყიდი მონად და ამ ფულს ესე იგი ამოვიღებ. ეს ეუბნება, რომ შემიწყალე, შემიბრალე და იქნებ რაღაცნაირად მოვახერხო, რომ გადაგიხადო და ეს კაცი აპატიებს ამ ვალს. ეუბნება, რომ კაი, რახანაც ნანობ შენ ამას ყველაფერს, მე შენთვის მიპატიებია ეს ვალი. და როგორც კი გარეთ გამოდის, გარეთ შეხვდება მეორე ადამიანი, რომელსაც ამისი ვალი აქვს უკვე 100 დოლარი. 100,000 ხო აპატიეს? ამისი აქვს 100 დოლარი. და ეხლა ეუბნება ამას, რომ სად არის ჩემი 100 დოლარი? ის ეუბნება, რომ აი არა მაქვს და ვერ გადავიხადე და დაიჭერს ამ კაცს, დაუძახებს პოლიციას, ამ კაცო ჩემი ვალი აქვსო და არ მიხდისო და დააპატიმრებინებს აი ამ ადამიანს. რა თქმა უნდა, იმ ბატონს, ვისაც 100,000 აქვს ამისთვის ნაპატიები, ეტყვიან მისი მსახურები, რომ ასე მოიქცაო, დაუძახებს და ეტყვის, რომ ბოროტი მონახარო. 100,000 გაპატიეო და როგორ 100 დოლარი არ უნდა გეპატიებიაო. ეს იგავი პირდაპირ ამ ტექსტის შეიძლება ითქვას გამეორება, ამავდროულად საუბარია იმაზე, რომ ღმერთი შენ 100,000 გპატიებს და შენ 100-ის პატიება არ გინდა ხოლმე სხვა ადამიანთან. მიუხედავად იმისა, რომ ერთნაირ მდგომარეობაში იმყოფებით რა, შენც ვალი გაქვს და იმასაც ვალი აქვს. ოღონდ შენ 100,000 გმართებს და იმას 100. აი ესეთია ხშირად ჩვენი მდგომარეობა. ამიტომაც უმარტივესი რამდენიმე ფორმულას გვთავაზობს ცათა სასუფეველში შესასვლელად მაცხოვარი. ერთ-ერთი უპირველესი ფორმულა შეიძლება ითქვას, ეს არის მიუტევე თუ გინდა რომ მოგეტეოს. მეორე ფორმულა იცით რა არის? თავმდაბლობა. თავმდაბლობა გახლავთ ყველაზე იოლი გზა ასევე ცათა სასუფეველში შესასვლელად, მაგრამ ახლა ამაზე რომ გადავერთოთ, ჩვენ ეს ტექსტი გაგვექცევა, სხვაგან წავა ჩვენი საუბარი და ამიტომ ჯობია თავმდაბლობაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ. თან თავმდაბლობაზე ალბათ იმან უნდა ილაპარაკოს, ვისაც აქვს ეს და მე მხოლოდ თეორიულად შემიძლია მოგითხროთ რამდენიმე სიტყვა თავმდაბლობის შესახებ. კარგით. რადგან თუ თქვენ მიუტევებთ ადამიანებს, მათ თქვენც მოგიტევებთ თქვენი ზეციერი მამა, ხოლო თუ თქვენ არ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, ნახეთ, ეს კი არ მთავრდება. წერია თუ მიუტევებთ და მერე ამ შემთხვევაში წერია თუ არ მიუტევებთ, არც თქვენ მოგიტევებთ თქვენი მამა თქვენ შეცოდებებს. ძალიან მარტივი ფორმულირებაა. მე მახსოვს ერთხელ ანტონი სოროჟელის ქადაგებას უსმენდი, რომ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ იქნება განკითხვა ღვთის წინაშე. ადამიანი, რომელმაც რაღაცა დაგიშავა. და ეხლა აღმოაჩინე, რომ ის ადამიანიც უნდა ცხონდეს და შენც უნდა ცხონდე და აქ ისეთი ნაცხენი ხარ, გაბრაზებული ხარ, რომ მისი დანახვა არ გინდოდა. და ეხლა რა, როგორ ეხლა ღმერთმა ისიც უნდა აცხონოს შენც და შენ გაბრაზდების ზურგში აქცევ იქაურობას და იტყვი, რომ მე არ შემოვალ მაგ ადგილას, სადაც ეგ ადამიანი იქნება. ამიტომაც ამ მიტევებაზე, როდესაც არის ლაპარაკი, ბუნებრივია ესეც იგულისხმება თავისთავად. მიუხედავად იმისა, როგორი. როგორი სიმწარეც არ უნდა ქონდეს ადამიანს ნაგემი მეორე ადამიანისგან, მას უნდა შეეძლოს ამ მიტევებაზე ფიქრი. შეიძლება ეს მიტევება ჩვენ მაშინ ჩამოვწერეთ კიდეც, რას გულისხმობდა ეს მიტევება, რომ მიტევება არ არის შეიძლება პირდაპირ ძველი ურთიერთობის აღდგენა. ბატონო? რას ნიშნავს უსასრულოდ? რამდენჯერაც დააშავებს, იმდენჯერ. აქ მიტევება განსხვავება რაში უნდა დავინახოთ, იცით ჩვენ რომ მაგალითისთვის შეიძლება ადამიანმა რაღაცა არ მოიშალოს, რაღაცა ისეთი ჩვევა, რომელიც აზიანებს საზოგადოებას. მაგალითად შეიძლება იყოს საზოგადოებისთვის საშიში ეს ადამიანი. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ მას ციხეში არ უნდა ჩავსვათ და სამართალი არ უნდა აღსრულდეს, ვთქვათ, კანონი არ უნდა შესრულდეს. კი, რა თქმა უნდა, მოღონდა მიტევება სხვა არის და ეს სხვა არის. ეს სხვადასხვა რამეა. თქვენ არ იგულისხმოთ ამაში ის, რომ მაგალითისთვის ეხლა სახელმწიფო უნდა გამოაცხადო ყველას ყველაფერს გპატიობ და რაც გინდათ ქენით. აქ იქნება ქაოსი. აქ უბედურება დატრიალდება. აქ საუბარი არის იმაზე, რომ შენ რომ მე ვთქვათ, აი გამძარცვე პირადად და დამხვდი ქუჩაში და გამძარცვე. შენ რომ დაგიჭირა ამაზე სახელმწიფომ და სასჯელს რომ მიხდი, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე არ გაპატიე. ეს იმას ნიშნავს, რომ მე შენ უნდა გაპატიო ყველა შემთხვევაში ეს ამბავი და ეს პატიება უნდა დავიწყო იმით, რომ შურის ძიებაზე არ ვიფიქრო. არ დავიწყო შურის ძიება და ერთი სული მქონდეს, როდის გამოხვალ ციხიდან, რომ დაგამტვრიო ცხვირპირი, როგორც კი დაგინახავ. აი ეს არის სწორედ პატიება და არა ის, რომ ის ციხეში არ ჩასვათ, გამოვალ და ვიტყვი, გეხვეწებით არ ჩასვათ ციხეში. როგორ არ უნდა ჩასვან კაცი თუ საშიშია საზოგადოებისთვის და პირველი შემთხვევა არ არის, რომ დამაყაჩაღა და ასე აყაჩაღებს გამვლელს და გამოვლელს, უნდა ჩასვან ციხეში, რა თქმა უნდა. ეს ამ მიტევებაზე არ ვლაპარაკობთ ჩვენ. აქ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ამ ადამიანმა მოიხადა ვთქვათ სასჯელი, არ ვიცით როგორ შეინანა, რომ არ შეენანიებია ისე სასუფევლის ღირსი ხო ვერ გახვდებოდა. მაგრამ აი განკითხვის დღეს აღმოაჩინე, რომ ეს ადამიანი უნდა სცხონდეს. და რას გააკეთებ შენ ახლა იქ ფეხებს გააფიჩინებ, რომ არა, მაგი არ უნდა სცხონდეს, იმიტომ რომ დაღაჩაღებული ვყავარ თავის დროზე? მით უმეტეს რომ არავინ არ გვკითხავს, ხო გვაქვს მაინც ეს გაცდა რომ ჩვენი პოზიცია რა თქმა უნდა. ამიტომაც არიან წმინდანები, რომლებიც აქვე შეძლეს ეს. მაგალითად, სტეფანე პირველ დიაკონი, რომელიც ჩაქოლვის დროს ასე ამბობს, რომ მიუტევე უფალო არ იციან რას აკეთებენო, მთელი გულით აძლევს შენდობას მის ჯალათებს, რომლებმაც ის ქვებით უნდა ჩაქოლონ. წმინდა გიორგის ხსენება მოდის ეხლა. თქვენ გგონიათ რომ წმინდა გიორგის არ მიუტევებია იმისთვის, რა ქვია, დიოკლეტიანისთვის, რაც მას დამართა? რა თქმა უნდა მიუტევა. იმან რომ რაღაცა თავის სასჯელი მიიღო, ეს სხვა საკითხია. მაგრამ რომ დამდგარიყო, ვთქვათ, იქ ძალიან დიდი სინანულის საკითხი და დავით მეფსალმუნის მსგავსი მაგალითად და მისი ცხონების საკითხი გადაწყვეტილიყო, წმინდა გიორგისგან მას ჰქონდა შენდობა. ისევე როგორც დავითმა მიიღო შენდობა. ჩვენ ხო ვიცით რომ მიიღო, აბა წმინდანი როგორ არის მაშინ? თუ შენდობა ვერ მიიღო და დავითმა რაც ჩაიდინა დიოკლეტიანეს მე მგონი მთლად მაგდენი არ უქნია. საშინელება ჩაიდინა. 10 ცევა დაარღვია. დიახ. კაციც მოკლა. დიახ. დიახ. მამაო შეიძლება რაღაც ვთქვა. დიახ, ბრძანეთ. ისიც რა აი დავბრძანდით, ისა მე ხარ. ის არის აი რა კარგია კითხვებს რომ ისვამთ, მე ვსარგებლობ ჭამა ამ დროს. ისეთი განცდა მაქვს. ალბათ ადამიანი არ არის, რომელსაც არ დასჭირვებია მიტევება. ხო, ასევე მეც დამჭირვებია, რომ მიმეტევებია ადამიანისთვის უფლის, თუნდაც უფლის გამო, თუნდაც სარგებლობ. დიახ. მაგრამ ეს როცა მოხდა განსაკუთრებით ერთი შემთხვევა, რომელიც დამჭირდა ძალიან ახლობელი ადამიანისთვის. დიახ. მიმეტევებია, რომელიც უცბად ჩემი მტერი გახდა. დიახ. ეს მიტევება რაღაც ნახევარი გზა აღმოჩნდა ჩემთვის. ანუ მე აი იცით როგორ არის, მე სანამ ის თავიდან არ შევიყვარე, ჩემი სიდისე არ დამშვიდა. მიტევებით ვერ დამშვიდ. რომ ვაპატიო. მერე შევიყვარ და უფრო მეტად ვიდრე მანამდე ვიყვარ. ეს ერთ დღეში მოხდა? არა. წლები დაჭირდა. ამიტომაც ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, თქვენ ეტყობა არ იყავით. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ აქ არის რაღაცა საფეხურები. რომელიც უნდა გაიარო ადამიანმა. სხვაგვარად შეუძლებელია. მე რომ ყოფილიყავი, ვთქვათ, ურიას ბიძაშვილი, ძმა ან მეგობარი, რაც მან დავითმა მას გაუკეთა, დავითს მე ვერ ვაპატიებდი ამას, როგორ უნდა გეპატიებინა ეს ამბავი? მაგრამ თუ და ხო, აბა გეკითხები ეხა შენ ურიას მხრიდან შეხედი ამას ყველაფერს, კაცო. ღამით ძაღლივით გაუფრენდა იქ იწვა რა. დიახ? ამას ვამბობ. სოფში წავიდა და მოაბრუნდა. აბა, ამაზე ვლაპარაკობ მე რომ ახლა მე ვარ ესე იგი ამ კაცს ერქვა ურია და მე ვარ ამ ურიას ძმა, პირობითად ვამბობ. მეგობარი ვარ უბრალოდ ახლო მეგობარი და გავიგე ეს სინამდვილე რა მოხდა და როგორ მოხდა. როგორი საპატიებელია გეკითხებით? მაგრამ თუ კი ვთქვათ, მე სულიერად შევხედავ უკვე ამ საკითხს და ვხედავ ამ ადამიანის განსაკუთრებულ სინანულს. სინანულს რომ რა ჩაიდინა ამის მერე, როგორი სინანული გამოამჟღავნა. ამის შემდგომ რა სასჯელები დაედო მას. ძალიან დიდი სასჯელები დაედო დავითს. ამ ამბის მერე მის სახლს სისხლი აღარ მოშორებია. საკუთარი შვილი აუჯანყდა და გარბოდა. მე მეფობის წართმევა უნდოდა, მოკვლა უნდოდა საკუთარი მამის, შვილს უნდოდა მამის მოკვლა. იქამდე მსგავსი რამ არ მომხდარა დავითთან. მტრები ბევრი ყავდა, მაგრამ შვილები არა. შვილებმა ერთმანეთი დახოცეს. ერთმა ძმამ მისი ნახევარი გააუპატიურა. იმ ძმამ მერე ნახევარი ძმა მოკლა. მერე მეორე ძმამ კიდე მესამე ძმა მოკლა და ასე შემდეგ. აი ჯაჭვური რეაქცია ცოდვისა. და თუ კი ამას დაინახავ და თუ კი ნახავ დავითის სინანულს, ამის შემდგომ იწყებ იმ მოქმედებას, რასაც თქვენ საუბრობდით, რომელიც არ არის ერთი დღის შედეგი და ნახევარ საათში ეხლა ჰოპ, უცბად ვაპატიე და შემიყვარდა, ესე არ ხდება. ეს ხდება იმით, რომ მუშაობს საკუთარ თავზე ადამიანი, რომ პირველ რიგში არ იხდი სამაგიეროს, მეორე რიგში დგავ იმ ნაბიჯს, რომ არ გძულდეს, მუშაობ ამ საკითხზე, არ იძიებ შურს, არ გძულს და იწყებ რაღაცა პირველად ურთიერთობას, თუნდაც გამარჯობის სახით. და ამის შემდგომ უკვე ის, რაც თქვენ თქვით, რომ შეიძლება შემიყვარდეს იმაზე უფრო მეტად, ვიდრე ადრე მიყვარდა, სანამ აწყენინებდა. ეს სრულიად შესაძლებელია და ამ მუშაობის შედეგი გახლავთ სწორედ ეს. და არავის ჩემ ცხოვრებაში იმდენი სარგებელი არ მოუტანია ახლობლებს, რამდენიც მტერმა მომიტანა. ნუ ეხლა ამაში არის ლოგიკა, იმიტომ რომ რაც ხდება რაღაცა კარგის გამოხდება ჩვენთვის, ღმერთი შემთხვევით არ უშვებს, უშვებს ერთადერთი მიზანდასახულობით, რომ იმაზე უკეთესი გახდე, ვიდრე იყავი გუშინ. ამიტომ საღვთო განგებულებას უნდა ვიყოთ მინდობილნი. კარგით, გავაგრძელებთ. მიუტევებ მოგეტევება, მოკლედ ფორმულირება ვიცით. მიუტევებ მოგეტევება, არ მიუტევებ არ მოგეტევება. ძალიან მარტივია ყველაფერი. ოღონდ თეორიულად. აი, პრაქტიკულად ეს არ არის ადვილი შესასრულებელი, მუშაობის გარეშე არ შესრულდება. თუ ადამიანმა არ იმუშავა და სულიერად არ გაიზარდა, შეუძლებელია ამ სიმაღლეს მიაღწიოს. მეთექვსმეტე მუხლი. ხოლო როდესაც მარხულობ, ჩვენ გარკვეულწილად იქ მარხვაზე ვისაუბრეთ, მაგრამ კვლავ უბრუნდება ამ თემას. როდესაც მარხულობთ, ნუ იქნებით მწუხარენი თვალთმაქცებივით. რას გულისხმობს ეს გეტყვით ეხლავე. რადგან ისინი მწუხარე სახეებს იღებენ, რათა ადამიანებს მარხველებად აჩვენონ თავი, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ისინი უკვე იღებენ თავიანთ საზღაურს. ხოლო შენ როდესაც მარხულობ, იცხე თავზე და დაიბანე პირი, რათა ადამიანებს კი არ ეჩვენო მარხველად, არამედ დაფარულად მყოფ შენს მამას და შენი მამა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგიზღავს შენ ცხადად. რას გულისხმობს ეს თვალთმაქცებივით მწუხარენი ნუ იქნებით? მაშინ იყო ასეთი ტრადიცია, რომ ვინც ესე იგი რამეს გამო მარხვას დააპირებდა, უნდა გამოსულიყო საზოგადოებაში და მოკლედ ეს საკიდზე უნდა გაეხია ესე. ეს იყო რაღაცა გარკვეული გლოვის ნიშანი, მაგალითად ვინმე რომ გლოვიარე იყო, ამ საკინძე გახეული ვინც დადიოდა, მოკლედ ამითი უნდა მიმხვდარიყო, რომ ის გლოვიარე იყო, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ასეთი ფუფუნება, რომ მრავალი ხელი ტანსაცმელი ქონოდათ ადამიანებს, ეხა დღეს რო არის კარადა რო გაქვს და ყოველ დილით არჩევ რომელი რა ჩაიცვა, ვთქვათ, რომელ დღესასწაულზე რა გეცვას და გასვენებაში რა ჩაიცმევ და თეატრში რას, მაშინ ასეთი რამ არ იყო, ერთი ტანსაცმელი ქონდათ და შესაბამისად ამ ტანსაცმელით მიხვდებოდი ადამიანი, თუ კი საკინძე გახეული ქონდა ადამიანს, ეს იყო გლოვის ნიშანი, რომ ის რაღაცას გლოვობდა. ამიტომაც, როდესაც მარხვას იწყებდნენ, ხშირად აკეთებდნენ ამას ადამიანები, რომ სადღაც ესე გაიხევდნენ ამ საკინძეს და ისე დადიოდნენ, რომ ვითომ. ვითომ ასეთ გლოვარებას სინამდვილეში ამის იქეთ არაფერი არ იცვლებოდა. ახლა საკინძე შეკრული იმას ვიზავ. გავლანძღავ ადამიანს, რომ საკინძე გახსნილი რა მნიშვნელობა აქვს, ხო მართალია, ერთი და იგივე მდგომარეობა აბსოლუტურად. გამომდინარე იქედან, რომ ჩემი შინაგანი თუ არ შეიცვალა, თუ არ მოხდა ეს განწყობა. ამიტომაც პირდაპირ ამბობს, რომ თვალთმაქცებივით, იმიტომ რომ ეს იყო თვალთმაქცობა საზოგადოების დასანახად, რომ თითქოს მე მარხვაზე ვარ, მაგრამ არაფერი ჩემ ცხოვრებაში არ იცვლება. იცვლება მხოლოდ გარეგნულად საკინძე მაქვს გარღვეული. რადგან ისინი მწუხარე სახეებს იღებენ, ეს მწუხარე სახე სწორედ ამას ნიშნავს, რომ სახეზეც შეიძლება გამოხატული იყოს შენი საკინძის გარღვეულობა, რომ თითქოს ესე იგი მწუხარე ხარ და მარხველი ხარ, რომ ადამიანებს აჩვენონ თავიო და ჭეშმარიტად გეუნებით თქვენ, ისინი უკვე იღებენ თავიანთ საზღაურს. რას ნიშნავს იღებენ თავიანთ საზღაურს? ამქვეყნიურ საზღაურს იღებენ. რას გულისხმობ, იცით, რომ აი აღებმიცემობაა ადამიანებს შორის გაჩაღებული. მაგალითად, იმიტომ მიყვარხარ, რომ შენც გიყვარვარ. მაგალითად, იმიტომ გეხმარები, რომ შენც მეხმარები. მე რაღაცა ისეთი რამით გეხმარები, ვთქვათ და შენ ისეთით რაც და აი ეს ურთიერთკავშირი არის, რომ მე რო ვიცი ეხლა რომ რაღაცა ვთქვათ იმას პირობითად ვამბობ, კარტოფილი მოყავს ბევრი და მე თაფლი მაქვს, ეხლა ვაჩუქე თაფლი და მაჩუქა კარტოფილი რა და ასე გაგვაქვს მოკლედ თავი. ეს არის რომ აქვე იღებენ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანების დასანახად თუ მარხულობს, ადამიანებისგან იღებენ მას ისინი შექებას და ამბობენ რომ აი როგორი მარხველი კაცი და შენც ეს გინდა. რომ აი ვიღაცა რო იტყვის, აი მე როგორ მარხულობს, აი შეხედე რა, როგორი სახე აქვს და ესეთი მარხველია რა და ამ დროს არაფერი, აი მიიღე ის, რასაც ითხოვდი, მოგეცა ზუსტად, იმიტომ რომ ადამიანების დასანახად რაც გააკეთე. მაგრამ სინამდვილეში მარხვა არისო, ნახეთ რა, როდესაც მარხულობ, იცხე თავზე და დაიბანე პირი, იცხე თავზე ზეთის ცხება ხდებოდა სურნელი დღეს რომ ყოველ დილით რაღაცას რომ მიიპკურებ, ესეც სადღე სასწაულო განწყობისა იყო, მინდა გითხრათ, მაშინ არ ქონდათ ამისი ფუფუნება. ამიტომაც ეს ზეთის ცხება, ესე პირის ვთქვათ, ფერუმარილის გაკეთება ხდებოდა განსაკუთრებულ დღეებში, როდესაც საზეიმო განწყობა ქონდა ადამიანს, ქორწილში მიდიოდა და ასე შემდგომ. ამიტომაც დაიბანე პირი და ანუ პირს ალბათ ყოველდღე იბანდნენ, მაგრამ მაინც ეს განწყობა რომ შენ ესე იგი გასუფთავებული, ის ერთი ამბავი გამახსენდა პირის დაბანასთან დაკავშირებით ეხლა რა. ასეთი რამ მოგვიყვა ერთხელ ბატონმა სერგო ვარდოსანიძემ და მე თვითონ არ წამიკითხავს, უბრალოდ ნამდვილად ვენდები ბატონ სერგოს, ძალიან კარგი მასალები აქვს მოგროვილი კომუნისტური რეჟიმის დროს უახლეს ისტორიის ამბებს როცა გვიყვებოდა რა. არსებობდაო გარკვეული გეგმა. თვეში რამდენი კაცი უნდა დაეხვრიტათ. არსებობდა ასეთი გეგმა, რომ კომუნისტების დროს, რომ აი თქვათ, უნდა დაიხვრიტოს ამდენი კაცი, რაღაცა უნდა გამოვლენა. ეს სხვათა შორის ეხლაც არის გარკვეული, რომ გამოვლენა, აი პატრულს დავალებული აქვს, რომ აი სიმთვრალე გამოავლინე. აბა რას მიკეთებდი, ხო? ერთი სიმთვრალეც თუ არ გამოგივლენია, ესე იგი საეჭვო კაცი ხარ, იმიტომ რომ იქნება გაუშვი ქრთამის გამო ან რაღაცის გამო. ხო და ეხლა ჯვარი გვწერია კაცო, დახვრეტა სხვა რამეა, მაგრამ ესეთი გეგმები რაღაცა ყოველ შემთხვევაში აქვს იმას ძალოვან სტრუქტურებს. მაშინდელ ძალოვან სტრუქტურებს ჰქონდათ ასეთი გეგმა, რომ უნდა დაეხვრიტათ პირობითად ვამბობ, ნუ 10 კაცი რა, ესე ვთქვათ რა, 10 კაცი უნდა დაეხვრიტათ. ხო და რომ მოსწერეს იქედან თურმე რომ აბა როგორ სრულდებაო თქვენთანო ეს გეგმაო და არის თუ არა აღმოჩენილი ხალხის მტერი, სამშობლოს მოღალატე და ასე შემდგომ და დაიხვრიტა თუ არა ესეთი რამ, უთხრეს რომ არაო, არავინ არ გვყავდაო რა და ასეთი ბრძანება მიუღიათ. კი მითხრა, მაგრამ არ ვასახელებ ეხლა ამ გვარებს, ვისგან მიუღიათ და როგორ მიუღიათ. წადიოდა ჩამოიარე, ეს ხდება ზესტაფონის მაზრაში. წადიო ჩამოიარე სოფლებშიო და ვისაც ნახავ რომ თავი აქვს დაბანილიო და ფრჩხილები სუფთაო, სულ ყველა ჩამოიყვანე იმაშიო, რაიონულ ცენტრშიო. რას ნიშნავდა თავი დაბანილი და ფრჩხილები სუფთა, იცი? მიწაზე არ მუშაობდა, ეტყობა ან პედაგოგია. ინტელიგენცია არ ატყობდა. ხო, მიხვდი, ანუ აზროვნებს, ხვდები? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ვისაც ფრჩხილები შავი აქვს, ცუდი ადამიანია. არა, ამის მიხედვით არა. ის რომ ფრჩხილებით რომ მუშაობს და გაშავებულია ფრჩხილებით, ვთქვათ, კარტოფილი მოყავს თუ რაღაცა, ბუნებრივი არა აქვს ამ კოსმეტიკის საშუალება და ეხლა პედაგოგი რო არის და სკოლაში რო უნდა წავიდეს, ასე შავი ფრჩხილებით და თავით ხო ვერ წავიდეს. ესე იგი აზროვნებს, რაღაცას ასწავლის ბავშვებს, ან რაღაცა კულტურულ იმაში შეიძლება მოღვაწეობდეს, შეიძლება თეატრის მსახიობი, ან რაღაცა ეგეთია რა. მოიყვანეს ეს ხალხი შეგროვებული, შეყარესო ვაგონშიო, უთხრეს რომ სადღაცას მიყავხართო და იქვე ზესტაფონში დახვრიტეს იგივე ვაგონში. ის ვაგონი დღესაც იქ დგასო, ასე ამბობდა მაშინ ბატონი სერგო, ახლა დღეს ნამდვილად არ ვიცი სად დგას, მაგრამ ესეო მითიო, დახვრიტესო. შეიძლება საერთოდ არ იყო, მაგრამ გეგმა იყო შესასრულებელი და თან თავი ქონდათ დაბანილი. გეგმა ასე შესრულდა მოკლედ ამის მიხედვით, რა და ამიტომაც აქაც რო წერია რომ დაიბანე პირი და იცხე თავზე, ეს ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებაში ისე კი ვერ უნდა გამოვიყურებოდე ეს რაღაც ესეთი სახით, რომ რაღაც ვაიმე რაღაცას მსახიობობს ადამიანი და რაღაცა ემოციებზეა ხშირად აყოლილი. შეიძლება მართლა მოგივიდეს ემოცია, გნებავთ ლოცვის დროს და იმის დროს და შეიძლება ცრემლიც წამოვიდეს და მე მინახავს ეხლა რომ სასულიერო პირსაც ცრემლი წამოსვლია, პატრიარქს რამდენჯერაც გნებავთ, აი ხო გახსოვთ რაღაცა ლოცვის დროს ატირებულა. კი კაცო, ატირებულა ხო და რა ეს კი არ არის გასაკვირი, მაგრამ ახლა ამას რო დადგავ მოკლედ პერფორმანსს გააკეთებ და იქ რაღაცა ამბები, ეს უკვე არის აბსოლუტურად ადამიანების წინაშე თავის მოსაწონი გაკეთებული რა. ამიტომ იცხე თავზე და დაიბანე პირი, რომ გარეგნობით შენ ასე უნდა გამოიყურებოდე, საზეიმო ვითარებისთვის ხარ თითქოს გამოწყობილი, რომ ადამიანებს კი არ ეჩვენო მარხველად, არამედ დაფარულად მყოფ შენს მამას, იმიტომ რომ მამას ხო ესე ვერ ხედავ, მაგრამ იმას უნდა გრძნობდე, რომ ის გხედავს. შენი ეს მსახიობობა არავის არ სჭირდება ადამიანების გარდა. მამას მით უმეტეს არ სჭირდება, იმიტომ რომ მან ზუსტად იცის შენს გულში ამ დროს რა მდგომარეობაა. გარეგნულად შეიძლება ცრემლები მოგდიოდეს, მაგრამ შინაგანად საერთოდ არ იყო ამ განწყობაზე. პირიქით, რაღაცა გიხაროდეს კიდეც, მაგრამ ასე აჩვენებდე თავს საზოგადოებას. და პირიქით, შეიძლება გარეგნულად მხიარული, მაგრამ შინაგანად ძალიან დიდ ტკივილს ატარებდე და ძალიან და ამას არ აჩვენებდე არავის და არ აგრძნობინებდე არავის. ამიტომაც მამამ, რომელიც დაფარულია, ანუ შენ ვერ ხედავ, ის დაფარული იცის, რაც შენშია. რათა ადამიანებს კი არ ეჩვენო მარხველად, არამედ დაფარულად მყოფ შენს მამას და შენი მამა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგიზღავს შენ ცხადად. აი, რისთვისაც ვთქვათ, ამ პერფორმანსებს დგავს, რომ ადამიანებისგან მოგეზღოს, თუ ამას გადაეჩვევი და გადაეწყობა შენი გონება, ესე იგი, იმაზე ფიქრში, რომ და მხოლოდ დაფარული მამის წინაშე იყო მართალი და აღასრულებდი ამ მსახურებას და გარეგნულად ასე შეიძლება საერთოდ არ გამოიყურებოდე, ამ შემთხვევაში ეს უკუგება აუცილებლად იქნება უკვე ზეციერი მამისგან, რომელიც დაფარულია და რომელსაც შენ ვერ ხედავ. ნუ შეკრებთ საუნჯეს დედამიწაზე, სადაც ჩრჩილი და ჟანგი სპობს და სადაც ქურდები თხრიან და იპარავენ. შეკრიბეთ საუნჯე ცაში, სადაც არც ჩრჩილი, არც ჟანგი სპობს და არც ქურდები თხრიან და იპარავენ, რადგან სადაც არის შენი საუნჯე, იქ იქნება შენი გულიც. ესეც ფორმულირებები. და აი სულ რაღაცის თითქოს შეიძლება ითქვას მათემატიკური ფორმულებივითაა ჩამოწერილი, რომ გინდა იცოდე ამ უმაღლესი ამოცანების ამოხსნა როგორ არის, ამისთვის უნდა დაიზეპირო ფორმულები. მაგალითად ახლა x კვადრატს პლუს რა ქვია y კვადრატი, ამას აქვს თავისი ფორმულა. როგორ უნდა ამოიხსნას ეს და ამ ფორმულას თუ კი იცი, თავისთავად ამოხსნი, მერე ამ ჩასვავ იმ იმაში ყველაფერს და ხო მართალია, ვისაც მათემატიკა გაგვივლია, ყველამ ვიცით ეს ამბავი. სწორედ ესეთი ფორმულები არის მოცემული აქ. შენდობის შესახებ რაც ვილაპარაკეთ, მარხვის შესახებ რაც ვილაპარაკეთ და აი ნახეთ ამ ფორმულას როგორ სადაც არის საუნჯე შენი, იქ იქნება შენი გულიც. ხო მართალია? თქვენს ცხოვრებაში ეს ასე არ არის? რაზეც ყოველ წამს და ყოველ წუთს გეფიქრება, ის არის შენი საუნჯე. თუ ეს ზეცა არის, მაშინ სწორ ადგილას აგროვებ სიმდიდრეს. და თუ ვთქვათ, აი პირობითად ვაგროვებ ფულს და ვმარხავ რომელიღაცა ხის ქვეშ, მაგრამ მთელი ჩემი გონება დასტრიალებს იმას, რომ ვინმემ არ მომპაროს, როგორ მივამატო, როგორ გავაძლიერო იქ დაცვა, როგორ რაღაცა ვინმემ არ გაიგოს ეს ამბავი, ხო შეიძლება სულ ამაზე იყოს ჩემი ფიქრი. ხის ქვეშ რატო ლოტონში ან ბანკში ანგარიში, ნუ ბანკზე დატრიალებ. ჩინას მამას ჰქონდა ოქროები დაგროვილი და ვერ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს გეოგრაფიულ იმას, მდგომარეობას. აქ ლაპარაკი არის შენს განწყობაზე. ეს არა მარტო მატერიალურს ეხება, არამედ ეხება აი მაგალითად დასტრიალებს ჩემი გონება, შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა კარიერული წინსვლა მინდა. და მთელი ჩემი ცხოვრება ფიქრობ ეხლა, რომ ამ დირექტორთან, ესე იგი, ამ საჩუქრით უნდა მივიდე, იმასთან მოადგილესთან ასე უნდა შევიდე, იმას ასე უნდა უთხრა, იმას ის უყვარს შოკოლადი, ამას კიდე ისა აქვს დიაბეტი და ვერ ჭამს. აი, როდესაც არის ამაზეა გადაწყობილი მთელი ჩემი გონება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი საუნჯი აქ არის. ჩემი საუნჯი აქ არის, რომელსაც დატრიალებს ჩემი გონება მთელი დღის განმავლობაში, რომ როგორ მოვახერხო ამათი კეთილგანწყობა შევიქმნა, რომ მე წინ წავიდე. ეს შეიძლება იყოს შვილზეც კი. ასეთი ეგოისტური დამოკიდებულება შეიძლება გაგიჩნდეს, რომ აი ხა ჩემი შვილი ესე მინდა იყოს, ჩემი შვილი ისე მინდა იყოს და ღმერთის ადგილი არ რჩება შენში. აი პრობლემა რა არის, იცით, რომ ღმერთის ადგილს არ ტოვებს ადამიანი თავის თავში. და მნიშვნელობა არ აქვს სხვა რითი ჩაანაცვლებს. მატერიალური იქნება, რაღაცა თანამდებობრივი იქნება, ან შეყვარებულის ამბავი გავიხსენოთ ეხლა, ხო ყველა ყოფილვართ შეყვარებული. სულ შეყვარებულზე რო ფიქრობ, რამე სხვა გახსენდება, არც კი ქშია მაშინ. იტყვი ახლა რომ ვაიმე ახლა წავალ და საჭმელებს, არა, იმაზე გაქვს მთელი ორიენტირი, რომ როგორ მიხვიდე, როგორ დაინახო, როგორ დაგელაპარაკო, სადმე წამოგყვება, არ წამოგყვება, ხო ასეა? ხო გამოგვიცდია ეს ყველას და ხომ ვიცით რომ ეს ამბავი ნამდვილად ასეა. ახალ საჩუქარს რო გიყიდიან და რო დასტრიალებ და დაფოფინებ ამას, სანამ ახალია, სანამ მოძველდება. ზუსტად. ასეა ზუსტად, იმიტომ რომ სადაც არის შენი საუნჯე, იქ არის შენი გული. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ეს საუნჯე იქნება ზეცაში და ეს შედარება რო არის მოტანილი, რომ ვერც ჩრჩილიო, ვერც ჟანგი, ამიტომ არის მოტანილი, რომ იმ მიწაში შეიძლება დამიჟანგდეს ეს ამბავი მე. ჩრჩილი ხო იცით რაც არის, ამის მჭამელია მატერიის. ანუ მატერიას თუ ვაგროვებთ, მატერიალურ ჩრჩილმა და ჟანგმა შეიძლება მომისფოს, ან ქურდმა მომპაროს, რასაც ვერ ერევა ჟანგი, ეხლა ოქროს თუ ვინახავ, არ იჟანგება ოქრო, მაგრამ სამაგეროდ ქურდმა შეიძლება მომპაროს და დამტოვოს თხრიან და იპარავენ, როგორც ამ სახარებაშია მოწერილი. შეკრიბეთ საუნჯე ცაში, სადაც არც ჩრჩილი, არც ჟანგი სპობს და არც ქურდები თხრიან და იპარავენ. იმიტომ რომ თუ კი ჩემი საუნჯე არის იქ და იმას დასტრიალებს ჩემი ფიქრი, რომ როგორ გავხდე მე მოქალაქე ზეციური, იცოდეთ რომ ყველაფერი თავის ადგილას დგება. აბსოლუტურად ყველაფერი, იმიტომ რომ ცენტრში თუ არის ქრისტე, იცოდეთ რომ ყველაფერი წესრიგდება ამის შედეგად და თუ ცენტრში არის ნებისმიერი სხვა რამ ქრისტეს გარდა და მის ადგილს აღარ ვტოვებ მე ჩემს ცხოვრებაში, ესე იგი მთელი ჩემი გონებით გადაგებული ვარ რაღაცა ამ საუნჯეზე. არა აქვს ხო გეუბნებით მნიშვნელობა, მატერიალური თუ არამატერიალური. მათ შორის საკუთარი შვილი, საკუთარი მშობელი, საკუთარი ახლობელი. საბოლოო ჯამში იმასაც ვქარებ. აუცილებლად. კერპთაყვანისმცემლობად ვიქცევით. აუცილებლად. აი ეს არის კერპთაყვანისმცემლობის რაღაცა გარკვეული გამოვლინება, მიუხედავად იმისა, ვიღაცამ შეიძლება იკითხოს, როგორ აბა შვილი არ უნდა გიყვარდეს, ვინ გითხრა არ უნდა გიყვარდეს? ძალიანაც უნდა გიყვარდეს და ყველაფერს უნდა აკეთებდე მისთვის. მაგრამ საუბარი იმაზეა, რომ ქრისტეს ადგილს ტოვებ თუ არ ტოვებ შენში. თუ მხოლოდ შენი შვილის ადგილია შენში. ამიტომაც ეს სახარება კიდევ ერთი ფორმულა წავიკითხეთ საუნჯის შესახებ, რომელ საუნჯესაც უნდა აგროვებდეს ადამიანი. სხეულის სანთელი თვალია. დრო როგორ გვაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი თემები იწყება. სხეულის სანთელი თვალია. მაშ თუ შენი თვალი სუფთაა, მთელი შენი სხეულიც ნათელი იქნება. ხოლო თუ შენი თვალი ბოროტია, მთელი შენი სხეულიც ბნელი იქნება. თუ კი ნათელი, რომელიც შენშია, სიბნელეა, სიბნელე რაოდენიღა იქნება? იცით ეს რა რისი ფორმულირებაა? ეს არის ალეგორიული შედარება, რომ შენ სხეულში სინათლე საიდან შემოდის? თვალიდან. არა, ფიზიკურ სინათლეს ვგულისხმობ. ფიზიკური სინათლე შენში შემოდის თვალიდან და სიგნალს ღებულობს რა? ტვინი. თორე ეს სინათლე მუცელში ხო არ ჩავიდა? მე რო ახლა ვთქვათ, ეს შუქი შემოდის ჩემში, ტვინი ღებულობს ამას და არა მუცელი და არა ფეხის გული. ტვინი ნათდება ამით. ამის შესახებ არის ლაპარაკი, რომ სინამდვილეში ტვინი გახლავთ სულის თვალი. და თუ ის ნათელია, სულიც ნათელია. და თუ ის ბნელია, მაშინ სულიც ბნელია და ამიტომაც წერია ეს, რომ ნახეთ როგორი ფორმულირებაა. თუ კი ნათელი, რომელიც შენშია, სიბნელეა, ანუ გონება. ამ შუქითაა მხოლოდ განათებული და მეტი არაფრით. ეს ბნელია, მაშინ რაოდენ უფრო სიბნელე რამდენიღა იქნება. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს არის გამტარი, ხო? აი თვალმა გაატარა შუქი და მიიღო ტვინმა. სწორედ ასე არის, რომ სიკეთე გაატარა ტვინმა და მიიღო სულმა. და თუ ეს არ არის გამტარი და ვერ არ ატარებს არანაირ სინათლეს, სული აბსოლუტურ სიბნელეში იმყოფება. აბსოლუტურ სიბნელეში. გონების სიბნელეზეა საუბარი. ანუ გონებით ნათლდება სული. გონებით ნათლდება სული. გონება არის ინსტრუმენტი სულის გასანათლებლად. ჩვენ ხომ შედგენილი ადამიანები ვართ. ჩვენ შევდგებით სულისგან და ხორცისგან. იმისთვის რომ განვითარდეს ხორცი, მას სჭირდება რაღაცა გარკვეული რაღაცა, მოკლედ აღზრდა, ხო? მართალი რაღაცა კვება სჭირდება, რაღაცა ვთქვათ ფიზიკური განვითარება სჭირდება, ხო მართალია? სწორედ ასეთივე განვითარება სჭირდება სულს. ამიტომაც სულის განვითარებისთვის მოცემული გაქვს შენ ინსტრუმენტი და ეს არის შენი გონება. და თუ ამ გონებას სიბნელეში ამყოფებ, სული არაფრით არ განვითარდება. და თუ სიბნელეში ამყოფებ, სიბნელეში იქნება და მორჩება ამით ყველაფერი. ამიტომაც ეს შედარება რაც აქ არის მოტანილი. ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ კი ფიზიკურ თვალზე ლაპარაკობს, მაგრამ ეს შენ რომ გაგაგებინოს, იმიტომ არის ლაპარაკი, რომ ფიზიკური ნათლი და სინათლე შემოდის თვალის მიერ გონებაში, ისევე როგორც სულიერი სინათლე სულში შედის გონების მიერ. სხვაგვარად შეუძლებელია. სხვაგვარად სული ვერ განვითარდება, ამიტომ ღმერთმა მოგცა შენ ეს ინსტრუმენტად. სულს ვერ განავითარებ სხვანაირად, რომ არ ქონდეს სხეული. სხეულის გარეშე სული, ჩვენ რატო ვამბობთ, რომ მერე შეუძლებელია სინანული, კეთილი საქმეების, რატო ვამბობთ ამას? იმიტომ რომ სხეულის გარეშე სული ვეღარაფერს ვეღარ აკეთებს. ვეღარ ვითარდება, ვეღარაფერს ვეღარ აკეთებს. ამიტომ შენ სხეული რომ მოგეცა ხელით და ფეხით, თუნდაც ამ შეგრძნებებით, ესეც ერთგვარი სულიერი განვითარებაა, მინდა გითხრათ რა, რომ ეხლა ცივს და ცხელს რო ვანსხვავებ, ხელის დადებით და ფერების განსხვავება რო შემიძლია, აქედან იწყება სულის განვითარება. თქვენ არ გეგონოთ რომ ეს უმნიშვნელო საკითხია. აქედან იწყება, იმიტომ რომ აი მარტივ რამეს ვამბობ. პირდაპირ რომ წერა-კითხვა ადამიანს ასწავლო და სახარება წააკითხო, როგორ გონიათ, გაიგებთ რამე, გაიგებს რამეს? ჯერ აია ხო უნდა წააკითხო. აი თოხი და აი ბარი ხო უნდა წააკითხო, რომ მან სულ ცოტა ტექსტის კითხვას მიეჩვიოს, რომ გაშინაარსება შეეძლოს მისი. ეხლა ჩემს პატარა შვილიშვილს იმ დღეს ვუხსნი ასე. აი ძალიან მარტივ რამეს ვეუბნები. აი ბაბუ ვეუბნები, ერთი ვაშლი პლუს ერთი ვაშლი. რამდენი გამოვიდა? ორი ვაშლი ვასწავლი ესე. და ეხლა გაიმეორა. ერთი ვაშლი პლუს ერთი ვაშლი. მათემატიკას ვმეცადინებთ მე 3 წლისაა რა. ერთი ვაშლი პლუს ერთი რამდენია? ორი ვაშლი. მეორე დღეს ეს ვაშლები აღარ მქონდა, ხო და ვეუბნები ბაბუ, აი ერთიც პლუს ერთი თითი რამდენი გამოვიდა მეთქი და ორი ვაშლიო. ხო და ამიტომაც ახლა მე იმ ბავშვს რომ დაუჯდე და ველაპარაკო აქ, ესე იგი სულის განვითარების რაღაცა უმაღლეს საფეხურებზე როგორ უნდა ესე იგი ჩვენ სიკეთე, ეს ხომ აბსოლუტურად შეუძლებელია. ამიტომ სული ამ შეგრძნებების მიხედვით ვითარდება და ნათლდება. ამიტომ გონება არის შენში მოცემულობა, ინსტრუმენტი სულის განსავითარებლად. თორე როგორც კი სული და სხეული დაშორდებიან ერთმანეთს, არაფერი ეს ტვინი ჩვეულებრივი მატერიაა, რომელიც ისევე იხრწნება მიწაში, როგორც გაიხრწნება მთელი შენი სხეული. ძალიან ჩქარ-ჩქარა ხო არ ვლაპარაკობ? არა, არა, მე ნამეტანი არავის არ შეუძლია ორ ბატონს ემსახუროს. ან ერთს შეიძულებს და მეორეს შეიყვარებს, ან ერთს შეეთვისება და მეორეს დაამცირებს. ვერ შევძლებთ ღმერთსაც ემსახუროთ და სიმდიდრესაც. ნუ ხშირად ტექსტებში ჩვენ ხვდება მამონა. მამონასაც, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც მოკლედ. კი, ეშმაკია მამონა, რომელიც იყო ერთ-ერთი კერპი, სადაც ითხოვდნენ მატერიალურ დოვლათს. ამ კერპის წინაშე გამდიდრებას ითხოვდნენ და მოკლედ ამიტომ წერია მამონასაც. აქ პირდაპირ სიმდიდრეა თანამედროვე ქართულად გამოთარგმნილი და მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ სწორიც არის, რომ საზოგადოებისთვის უფრო მეტად გასაგები იყოს თანამედროვე ენა, ამასაც ემსახურება მინდა გითხრათ. ნუ რა ვიცი, ამას ეხა მე მგონი დიდი განმარტება არ სჭირდება, იმიტომ რომ ორი ბატონი, აი ეხა ერთი წყაროდან თან მარილიანი წყალი განმოდიოდეს და თან მტკნარი ხომ შეუძლებელია რა. აი აბსოლუტურად შეუძლებელი ამბავია ეს, რომ ერთ ჭურჭელში, ახლა ამ ჭიქაში ჩაი და ყავა ერთად რომ ესხას შეიძლება? როგორ არ შეიძლება? ოღონდ რომელი იქნება, ჩაი იქნება თუ ყავა? აჯაფსანდალი იქნება, მართალია, აბსოლუტურად ვერ იტყვი რომ ამაში ჩაი მისხია ან ყავა მისხია. ისევე როგორც ადამიანი, რომელიც მეუბნება ეხლა რომ ვთქვათ, აი ლოცულობ მამაო, როგორ ვილოცო და მე ვუხსნი როგორ უნდა ილოცოს და დაიწყებს ამ ლოცვას, მაგრამ როგორც კი შუქნიშანზე დაუსიგნალებენ, მოტრიალდება და შეიგინება. გეკითხებით, რომელია მასში ეხლა, მაგინებელი სული თუ მლოცველი სული? აჯაბ სანდალი. აი წეღან რას თქვა მიშამ? ჩაია თუ ყავა მეთქი რო ვიკითხე და აჯაბ სანდალიო, ზუსტად იგივე აჯაბ სანდალია ადამიანში, რომელიც ამბობს რომ ლოცულობ, მაგრამ ამ დროს დასიგნალებაზე შეიგინება. რო გვემართება? ამიტომ ხო და რო გვემართება, ესე იგი დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რა გვჭირს. რა გვჭირს ეს დასკვნა უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ ხო, ასეა რეალობა, ასე, ამიტომ ორ ბატონს ვერ მოემსახურები ერთდროულად, იმიტომ რომ თან ის ხარ და თან ეს ხარ, არა, ან ერთი ხარ, ან მეორე ხარ რა. ან ცხელი ხარ, ან ცივი. ორი ბატონის მსახური ვარო, რატო ამბობენ? ქვეყნიურში ორსაც ვემსახურებით და ათსაც. არა, თქვენ თუ გულისხმობთ ეხლა იმას, რომ ვთქვათ, შეიძლება ვიყო მყავდეს გენერალური დირექტორი, მერე კომერციული დირექტორი და მე შენ ემსახურები ერთ სამსახურს. მე უყურეთ რას ვგულისხმობ. აქაც რო არ დავიბნეთ. აი უყურეთ, არის სამსახური ვთქვათ რაღაცა. ამ სამსახურში მე ვარ რაღაცა აი აქ რგოლი, ხო? მაგრამ აქ მყავს პირველი პირი გენერალური დირექტორი, აქ მყავს მეორე კომერციული დირექტორი, მესამე რაღაცის დირექტორი, ხო არა, ყველაფერს დირექტორი ქვია. მე ამათი მსახური კი არ ვარ მე ამ სამსახურის მსახური ვარ. აი ეს რგოლი ემსახურება აი ამ სამსახურს. და ესენი ამას მართავენ. ამიტომაც თუ ამას იტყვის რომ მე ბევრი ბატონი მყავს, ბატონები კი არ ყავს კაცო. აქ ეს ერთი ჯგუფი უნდა იყოს, რომელსაც ერთი პოლიტიკა უნდა ქონდეს, რომ ეს თავისი სამსახური განავითარონ ან არ განავითარონ, ვთქვათ. ამის მიხედვით, თუ ამათ ერთმანეთში დაპირისპირება აქვთ, შენ როგორ შეიძლება ემსახურებოდე ადამიანს ამ შემთხვევაში? შენ ემსახურები იმ სამსახურის ინტერესში ხარ, ვთქვათ, და აქედან გამომდინარე ესე საქმიანობ, თორე აი პირობითად ვთქვათ ეხლა, რომ არის რაღაცა, ვთქვათ, საწარმო და აწარმოებს რაღაცა წიგნებს ბეჭდავთ, აი სტამბა გვაქვს რა. ახლა მე თუ აქ მუშაობ და ვარ ფურცლების ამწყობი, დირექტორის მომსახური კი არა ვარ კაცო, ამ საქმეს ვემსახურებ. მაგრამ ამავდროულად ეხლა ერთ გვერდს რომ ჩავაკერებ და მეორე გვერდს ვხევდე, რომლის მსახური ვარ? ორი ბატონის მსახური ვარ და სინამდვილეში ვერც ერთს ვერ ვემსახურებ და ვერც მეორეს. ერთი ნაბიჯი წინ თუ მიდიხარ და მეორეთი უკან, აუცილებლად ერთ ადგილას დგახარ. არც წინ მიდიხარ და არც უკან. ამის შესახებ არის აქ ლაპარაკი. რომ არ შეგიძლია ორ ბატონს ემსახურო ერთდროულად. ან ერთს შეიძულებს, ან მეორეს შეიყვარებსო და მართლა ასე არის, წეღან რაზეც ვთქვით რა, ჩემი პირიდან ისიც თუ ამოდის და ისიც ამოდის, რომელიც უფრო მიყვარს, უფრო ხშირად ის ამოდის პირიდან. ხო და ერთ შეეთვისება და მეორეს დაამცირებს, ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, თუ უფრო მეტს ვიგინები ვიდრე ვლოცულობ, ესე იგი შემიყვარდა უფრო გინება და ნაკლებად ლოცვა. თუ იმას ხო სინანულიც მოსდევს, ეგეც ხო განსაკუთრებით, ანუ ჩვენი თავისუფალი ნება რომელ მხარეზე არის. კი ჩვენ ვიცით, რომ არც სიყვარული გვაქვს სრული, არც თავმდაბლობა გვაქვს სრული, მაგრამ ჩვენი ნება ხო გამოხატავს ჩვენს პოზიციას. კი მომსვლია მეც ესე რომ გაბრაზებულა, გული მომსვლია, მაგრამ იმ წუთში ენაზე მიკბენია და დიახ. ეს ცოდვა არ არის. როგორ შეიძლება არ გაბრაზდე ადამიანი, უემოციო ხო არა ხარ კაცო, რაღაცა ის ხო არა ხარ ნივთი. ამიტომაც შეიძლება ჩვეულებრივად მოვიდეს ეს გაბრაზება, მაგრამ როგორც კი ამ გაბრაზებას აქ აჩერებთ, ეს ცოდვა აღარ არის. ცოდვა არის წელზევით გადმოსული ფანჯრებიდან რომ ინახავს. მიდან რა ქვია, თქვენი ასე თქვენი ის. თუ შეიძლება შეიძლება. ბრძანეთ. მეშინია რომ დრო არ გავიგდეს და ესე არ და რამოდენიმე კვირა რაც მარხვა დამთავრდა. აი ვიმარხულებ და მარხვა დამთავრდა და ეხლა ყველამ ისე იმარხულა როგორ შეეძლო. დიახ. რატომ ისე ვზღუდეთ, ტაძარში დავდიოდით, ლოცვას მოვუმატეთ, ვეზიარებოდით და დამთავრდა მარხვა და არ ვიცი, სარგებელი მომიტანა ამ მარხვა, სულიერი რაღაც პატარა ნაყოფი თუ მქონდა და როგორ შეიძლება მივხვდეთ მე ეხლა მე ჩემ თავს რასაც ვუპირდები ვერ ვხვდები, იმიტომ რომ შეიძლება ვილოცო და ის ლოცვა ცოდვად ჩამეთვალო, შეიძლება ვეზიარო და პავლე მოციქული ამბობს, ბევრნი ავად ხდებიან და ზოგი ხვდება კიდევაც და ვერაფრით ვერ ვგებულობ, შედეგი მქონდა თუ არ მქონდა. ძალიან მარტივი გასაგებია ეს რა. რაიმე თუნდაც ერთი მავნე თვისება თუ კი მოიკვეთეთ და აღარ იმეორებთ, ესე იგი მარხვას შედეგი დაუყენებია. მამაო, ეგეთი არც ერთი არ არის, მაგრამ აი ეს თუ გამოგება შედეგად, ჩემ ცოლს ვკითხე, რომ. მე ვუთხარი, რაღაცა ცვლილება მაქვს მეთქი და მითხრა რომ კიო, შარშანძელე მდელზე ნაკლებად ვტანჯავთ. და თქვენ მითხარით არ არის შედეგი, არ არის ეგ შედეგი? ეს ჩემმა შვილმა მითხრა და ჩავთავო, ესე იგი შედეგი. რა თქმა უნდა შედეგია. რა თქმა უნდა შედეგია, იმიტომ რომ სახლში თუ ესე იგი მიდიოდი და პირობითად ვამბობდი, ანჩხლობდი იქა და ესე იგი აიმე ეხლა ეს კაცი რომ მოვა და დაიწყებს თავის ბუზღუნსო, ან თავის ბუზღუნით აბეზრებდი ყველას თავს და აღარ აკეთებ იგივეს შედეგი დაუყენებია მარხვას. აბა მეტი რა შედეგზე არის ლაპარაკი, ტანის დაყენებაზე ხო არ არის რომ ეხლა მარხვაში ესე იგი ათლეტი გავხდებოდი და იმას რა ქვია 100 კილოგრამიანი მეებს ავწევდი. არა, აქ ლაპარაკია იმაზე რომ მავნე ჩვევა რაც მქონდა. ეს შეიძლება იყო ბუზღუნი, გაუთავებელი წუწუნი, გაუთავებელი პრეტენზიები რაღაცა, ეს ესე რატო არ არის, ის ისე რატო არ არის და თუ კი ეხლა მეტად თავშეკავებული ვარ. თუ კი აღარ ბრაზდებიან ასე ჩემს დანახვაზე, რომ ვაიმე დაიწყებს ეხლა ეს კაცი გაუთავებელ თავის მოთქმაგოდებასო, ესე იგი შედეგი დამდგარა. ეს არის შედეგი და ამ შედეგისთვის ვიბრძვით. შემდეგი მარხვა რაღაცა შემდეგი შედეგის დასაყენებლად უნდა არსებობდეს და ხო, ასე ხდება ეს ამბავი, თორე რაღაც ახლა აი ესეთი ხელის გატკაცუნებით სრულყოფილება არ ხდება ადამიანის. რატო იყვნენ წლების განმავლობაში 40 და 50 წელი უდაბნოში განმარტოებულები იყვნენ და მერე ეხსნებოდათ ხოლმე სულიერი თვალი ადამიანებს და ჩვენ ეხა ესე ერთ დღეში გვინდა მოვედი ეკლესიაში და ხვალ მინდა რომ ყველაფერი აა ესეც უნდა ვიცოდე, ისეც უნდა ვიცოდე. რაღაცა იქ სინოც უნდა უკარნახო როგორ მოიქცეს იქ რაღაცა იმაში ჩავიხედო იქ მღვდელს იმაში რაღაცა. მოკლედ აი ესეთი რამეები ხო გვჭირდა, ასე არ ხდება. ამას ხო გაზრდა ჭირდება რაღაცნაირად. რა ვინც რა საფეხურზე არის ეხლა ამ საფეხურს ხო მიაღწია მან რაღაცით, რომ ვთქვათ ენა რომ იცის კაცმა და ლაპარაკობს სხვადასხვა ენაზე, ესე იგი იმეცადინა და იმით მიაღწია, ხო? ისევე ეს სულიერი მდგომარეობაა რა, რომ თუ ნაკლებად აღიზიანებ შენი რაღაცა მავნე ჩვევით ადამიანებს, ესე იგი შედეგი დამდგარა. ვიდრე შარშან აღიზიანებ. კარგი, ჩვენ უნდა დავამთავროთ. მე შეკითხვები თუ აქვთ იმას გისმენთ და ესე იგი ჩვენ 25 თავიდან უნდა გავაგრძელოთ შემდეგ კვირას საუბარი. 26 თავის 25 თავი. შეკითხვები თუ არის გიპასუხებთ. ბოდიში, კიდე ერთი კი, ბრძანე მარკოს, ბრძანე. აი სახარებაში, როცა ამბობ სახარებაში უფალი გვეუბნება, ხო? უფალი გვეუბნება, რომ გვიყვარდეს, უფალი გვეუბნება, რომ თავდაბლები ვიყოთ, უფალი გვეუბნება, რომ გვწამდეს. ხო და ეს ჩვენ არც ერთი არა გვაქვს და არ შეიძლება რომ გვქონდეს და ვერც გვექნება ჩვენ თუ უფალმა არ გვაქვს. დიახ. ამოდის რომ ჩვენ უფალი გთხოვს იმას, რაც თვითონ უნდა მოგვცეს. დიახ. და ეს იმას ნიშნავს მე მესმის, რომ უფალი მზად არის ეს ყველაფერი მოგვცეს, მაგრამ მე რო არ გამომდი, აი მე სულ ვფიქრობ, რა უნდა გავაკეთო, რომ ეს მომცეს. იმიტომ რომ არაფერი არ გამომდის, წლები გადის და არაფერი არ იცვლება და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, რომ რასაც უფალი ჩვენგან იგთხოვს, ის თვითონ მოგვცეს. აი ჩვენი მუშაკობა რაშია, აი ჩვენი საქმიანობა რაშია კონკრეტულად. ამაში, აი თქვა, იქვე წერია ის ამას რომ გთხოვს, იქვე გეუბნება. ვინც ითხოვეთ და მოგეცემათ. პირდაპირ ასე წერია. როგორ შეიძლებაო შვილიო მამას თხოვდესო თევზსო და მამამ გველი მისცესო. კვერცხს თხოვდესო და ღრიანკალი მისცესო. ამიტომაც ითხოვეთ მამისგანო, მერე იაკობ მოციქულიც გახსოვთ, რომ ამბობს, რომ სიბრძნე ითხოვეთო უფლისგანო და უშურველად მოგცემსო ამასო ღმერთიო. ესე იგი, რაც გაკლია, ის უნდა ითხოვო ადამიანმა. ანუ სიმშვიდე გაკლია, სიმშვიდე უნდა ითხოვო. სიბრძნე გაკლია, სიბრძნე უნდა ითხოვო. სიყვარული გაკლია, რაღაცა გაღიზიანებს ადამიანები, სიყვარული უნდა ითხოვო. და ეს ჯერ საკუთარ თავში უნდა აღმოაჩინო რა გაკლია. ამისთვისაც ეს შრომა გვჭირდება, მარხვა სწორედ ამას ემსახურება, რომ მე უნდა დავინახო ჩემი მდგომარეობა, რა მაკლია, რა არ არის ჩემში რაღაცა მოწესრიგებული, რა საკითხი არა მაქვს და ამის შემდგომ იწყება უკვე ეს შემდეგი ნაბიჯები, რომელი ნაბიჯებიც გახლავთ ის, რომ აი აღმოვაჩინე, რომ აი თურმე რაღაცნაირად არ ვეპყრობი ადამიანებს კარგად, ესე იგი სიყვარული მაკლია. ის რომ აი ფეთქებადი ვარ და ვერ ვაკავებ ვთქვათ სიტყვას კბილებთან, ამისთვის სიმშვიდე უნდა ვითხოვო და ასე შემდგომ. ითხოვეთ და მოგეცემათ, დააკაკუნეთ და გაგეღებათ. ერთი კითხვა მაქვს შეიძლება? დიახ. ისა. იმასთან დაკავშირებით. ახლა თქვენ თან სანამ დავიწყებთ ისე რომ მე სხვა ტაძარში დაგვი თქვენს წარშიც და დიახ. თქვენ გვასწავლეთ რომ ესე იგი დიდ მარხვაშიო თქვენ რომ იკითხეთო სახარებაო ფსალმუნები და დაუჯდომლებით ხო? დიახ. და ჩემი მეგობარი სხვა ტაძარში დადის და თუ სახარება და ფსალმუნს კითხავ დაუჯდომლის კითხვა არ არის და კამათი მოგვივიდა და ამას დაკავშირებით ჩემ მამო ამას არ და სწორად გავიქცევი აი უნდა მოგეკიდა ხელი და ესე იგი დაუჯდომლის წაკითხვის გამო ვიჩხუბეთო და სინამდვილეში როგორ არის იცი? ეს არის ნებისმიერი კი. შრომის მარხვაში ჩვენ ვკითხულობთ ეს თქვენი ის ამოცემულობა და ფსალმუნს და სახარებას და დაუჯდომელი გავამატეთ ეს ადრე დიდ მარხვაში, კი. ამდენად სწორად ვიქცევი ახლა მახსოვს ეს ჩემ ბრალია მაგრამ იცით რა არის ასეთი რაღაცა მოკლედ ვიზრდებით ადამიანები ხო მართალია? ხო და მეც ეტყობა ახალგაზრდული და გამოუცდელი იმით მომდიოდა ეს ამბავი, რომ ცოტა შეიძლება მეცაც ვავალებდი ადამიანს, ვიდრე უნდა დამევალებინა. რას ვგულისხმობ ამაში მოგეხსენებათ, მეც როცა დავიწყე ეკლესიაში სიარული, მეც ასე დამავალეს რა, რომ დღეში ერთი კანონი ფსალმუნებიდან, იქ რაღაც სახარება, იქ რაღაცა არსებობს კიდე დიდ მარხვაში საკითხა, დიდ მარხვაში გვავალებდნენ უფრო სწორად, ყოველდღიური ლოცვები იყო წასაკითხი და ფსალმუნს და სახარებას კიდე აუდიოდი არავშავს და ეს არის ბასილი დიდის მიერ დაწერილი ლოცვები და რაღაცა აი ძალიან დიდი ლოცვები იყო და ისე გამიჭირდა, რომ აი მოვალეობის მოხდის მიზნით, იმიტომ რომ ახლა მოძღვარს ვერ ვაწყენინებდი, ამას ვკითხულობდი ხოლმე რა და ესე იგი ლამის ამის გამო იყო, რომ გადავიფიქრებდი ხოლმე შემდეგ მარხვა ხო იქნება არ მივიდე საერთოდ აღსარებაზე, იმიტომ რომ ამ ლოცვებს ვეღარ წავიკითხავ მე. ასეთივე რამ სჭირთ ადამიანებს სხვათა შორის ზიარების ლოცვებთან დაკავშირებითაც. ამიტომაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ამის გამო არც ზიარებაზე, არც მარხვაზე და ეკლესიურობაზე უარი არ თქვათ. თქვენი ძალის მიხედვით უნდა გააკეთოთ ეს. და მოძღვართან უბრალოდ უნდა შეათანხმოთ, რომ აი მე ამის ძალა, მე არ აღმომაჩნდა იმ ლოცვების კითხვის ძალა. იმ ლოცვებს მე ვიცი, ახლა ჩვენ ძველი ისინი ძველ მრევლს ვეძახით ერთმანეთს ახლა 90-იანი წლებიდან ვინც დავდივართ ეკლესიაში და ვიცნობდით ყველა ერთმანეთს, ცოტანი ვიყავით შედარებით და ყველანი ერთმანეთს სახეზე ვიცნობ, სახელი და გვარი დღესაც შეიძლება არ ვიცოდე კაცის, მაგრამ ისე მივესალმებით ერთმანეთს, იმიტომ რომ სიონში ვხედავდით ერთმანეთს პატრიარქის ლოცვაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ძალიან კარგი მოგონება და გახსენებაა და ძალიან ბევრი მათგანი ვიცი, რომ კვლავ კითხულობს ამ ლოცვებს. მე ვერ მღვდლობაშიც ვერ ვკითხულობ, მინდა გითხრათ. მიჭირს ძალიან. ამიტომაც, როგორც სოლომონ ბრძენი ამბობს, რომ თაფლი თუ ნახე ძალიან კარგია, მაგრამ იმდენი არ ჭამო, რომ უკან ამოგანთხიოსო. ეს არის სწორედ ამ სიბრძნეზე დაფუძნებული ლოცვების კითხვასთან მიმართებაშიც სწორედ ასე უნდა მოვიქცეთ ჩვენ. აი თუნდაც ბატონო? გავიგე რომ დიდმარხვა ერთხელაა წელიწადში, მაგრამ ყველას არ შესწევს ამის ძალა. ნუ განსაკუთრებით ეხა მერე რომ ვუყურებდი მე, თუნდაც ეხა ჩემ ცოლს ჩვენ სამი შვილი ესე მიყოლებით, თითო წელია სხვაობა. მიყოლებით შეგვეძინა სამი შვილი. და ახლა შენ ერთი რომ აქეთ კივის და მეორე იქეთ წასაყვანია და მესამეს კარაქიანი პური უნდა და სახლი ინგრევა, გამიშვი გამომიშვი არის და ამას ეხლა შენ ეხლა ბასილი დიდის რა ბასილი დიდის ლოცვები? რა ფსალმუნები და რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ რა? ერთი სული აქვს რა, ესენი როცა იძინებენ, მაშინ შეიძლება დამჯდარს დაეძინოს, ვერც კი დაწובה, იმიტომ რომ იმათთვის ეხლა სადილი აქვს გასაკეთებელი, როგორც კი გაიღვიძებენ, ეგრევე უნდა იმას ქნას, რა ქვია რა და ერთი ხელში უნდა გეჭიროს, მეორეს ფეხბურთი უნდა ეთამაშო. პარალელურად მესამე ისა რა ქვია, რაღაცას ურევდე ფაფას იქა და ვისაც არ უნახავს ეს ეხლა არ შეიძლება ამიტომ დაადო ადამიანს ისეთი ტვირთი, რომელ ტვირთსაც შენ თვითონაც ვერ ტვირთულობ. ამიტომაც მე ყოველთვის ურჩევ ყველას, რომ სახარებას და ფსალმუნს ხელი არ უნდა გაუშვათ. არც მარხვაში და არც ხსნილში, ოღონდ შეზღუდეთ, რომ ვთქვათ ხსნილში თუ წაიკითხავ ერთ ფსალმუნს და ერთ თავს, შეიძლება მარხვაში გააკეთო, რომ დაამატო, დილათაც წაიკითხო და საღამოთიც წაიკითხო. ეხლა თუ გაქვს ამისი დრო და არ დასდევ ესე პატარებს, ან სამსახურებრივად არ ხარ ესე დაკავებული და დაუჯდომელსაც წაიკითხ, წაიკითხე ბატონო, ეს დანაშაული კი არ არის, მაგრამ ეს არ არის დოგმა. ეს არ არის რაღაცა, რომ თუ ამას არ იზავ და მნაშავე ხარ. ეს ასეთი მიდგომა არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ აქ ძალიან კარგი რამე ვთქვით ეხლა. რომ სადაც არის საუნჯე შენი, იქ იქნება გული შენი და ეს იცი რას ნიშნავს? რომ შენ შეიძლება საერთოდ ვერ მიხვიდე დღის განმავლობაში წიგნთან. საერთოდ ვერ მოახერხო მისი გადაფურცვლა. დილით რომ წამოხტი 6 საათზე და გაიქეცი სამსახურში, დაბრუნდი ღამის 12 საათზე. სამაგიეროდ ავტობუსში იჯექი, სამსახურში იყავი თუ სადაც არ იყავი, გეფიქრებოდა ამაზე. ეს ლოცვა. ეს ლოცვის ტოლფასია. ხელში გეჭიროს და სულ სხვალებაზე ფიქრობ. პირიქით, ესეთი რამეც არსებობს. ხო იცით, რა არსებობს ესეთი პატერიკი არის, რომ მონასტერში ერთი ბერი ყავდათ, რომელსაც უშვებდნენ ხოლმე სეფისკვირის მოსატანად ქალაქში. ესე ყველას არ უშვებენ ხოლმე მონასტრიდან, უფრო რაღაცა სხვა გამოცდილება სჭირდება, რომ მონასტერს არ ტოვებდნენ მაშინ ბერები, ახლა დღეს 21 საუკუნეში ცოტა სხვანაირად არის. ხო და წინამძღვარი, რომელიც ლოცვას ატარებდა, ამ ბერს შეაგვიანდა ჩამოსვლა ქალაქიდან, რაღაცა გზაში შეყოვნდა და მოკლედ ბერები დგანან ლოცვაზე და წინამძღვარი აკმევს. ხო და მივიდა იმ ადგილას, სადაც ის ყველას იქ თავისი ადგილი აქვს ხოლმე მონასტრებში, ესეთი იყო წესი და ყველას თავის სკამი და ადგილი აქვს და სტასიდებსა სადაც ეძახიან. იმ სტასიდთან აკმია, სადაც უნდა მდგარიყო ის ქალაქში წასული ბერი. და გვერდზე ბერი იდგა და იმას არ უკმია და შევიდა იმაში საკურთხეველში და ეს გაბრაზდა, ძალიან გაბრაზდა, რომ რა ეს რა იყო, რა უპატივცემულობა იყო, ის არ იდგაო, იმ ის ადგილს უკმიეო და მე იცი რა, ისო ლოცვაზე დგასო და შენ არაო რა. მიუხედავად იმისა, რომ ის იქ არ იდგა, ლოცვაზე იდგა. აი ესაც ხო ეუბნება, თქვენ ხალხს ბევრს ავალებთო ფარისევლ. იქ ცოტა სხვა რამეზე, იქ ლოცვებზე არ არის კონკრეტულად, იმიტომ რომ იქ ფარისევლებს ჰქონდათ 614 კანონი, ესე იგი ჩამოწერილი იმიდან, რა ქვია, ძველი სჯულიდან და ამას ყველაფერს შენ გიკონტროლებდნენ, რომ აი ეს ესეკენი, ისეკენი და თვითონ ვერ არ ასრულებდნენ ამას და ამიტომ ელაპარაკება, რომ დაადებთო ამ სიმძიმესო და თქვენ თვითონ თითითაც არ ატოკებთო ამ იმასო, რომ რაღაცით დაეხმარო და რაღაცით შეეწიო. ხო, რაღაცით შეიძლება შეუმსუბუქო ეს ყველაფერიო და ამიტომაც ჩვენ ეხლა ადამიანებს დავადოთ ისეთი ტვირთი, რომელსაც ჩვენ თვითონაც ვერ ვტვირთულობთ ეხლა. მე ეგერ გადაგიშლით და იმ ბასილი დიდის ლოცვებს, იცით რა სასარგებლოა, გეტყვით, წაიკითხეთ მეთქი, მაგრამ მე ვერ ვკითხულობ. ვაღიარებ ბატონო, რა ვქნა, ვერ ვკითხულობ, არ შემიძლია. სამაგიეროდ აი რო გავიღვიძებ ეს თავთან მიდევს. არ არსებობს რომ მე დღე დავიწყო, რო წმინდა წერილი არ წავიკითხო. არ არსებობს ესეთი დღე. რა ვიცი ახლა ნარკოზის ქვეშ რო გავიღვიძე, მაშინ რა თქვია, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ჯანმრთელად ვარ და თვალი გავახილე, პირდაპირ ამას ვშლი პირველი რასაც ვაკეთებ. მართლა თვალზე წყალს რო შევისხავ, რო დავჯდები პირველი ეს მიდევს. ხო და რატომ არის ეს ყველაფერი? იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ ინტერესი მაქვს და მერე მეფიქრება ამაზე და მერე იმ აღმოჩენებს ვაკეთებ რაღაცას, შარშან რო წავიკითხე, ყოველ წელს რო ვკითხულობ და შარშან რო წავიკითხე, რაღაცა რო ვერ დავინახე, წელს დავინახე და ისე მიხარია გეგონება დიდი აღმოჩენა გავაკეთე და აღმოჩენა რა თუნდოდა აგერ ეწერა ეს, უბრალოდ შარშან სხვაგან მიფრინავდა ჩემი გონება ეტყობა და ამითი ღმერთი გზრდის და შესაბამისად მე აქ რაოდენობაზე არასდროს არ გელაპარაკები თქვენ ამდენი უნდა წაიკითხოთ. მე გეტყვით რომ წაიკითხეთ იმდენი, რამდენიც სარგებლო იქნება თქვენთვის, თქვენი შემეცნებისთვის და თქვენი გაზრდისთვის იქნება სასარგებლო. იგივე დამოკიდებულება მაქვს მე ზიარების ლოცვებთან დაკავშირებით. უნდა იცოდეთ ესეც, რომ ზიარების წინა ლოცვები ასე ერთბაშად რომ წაიკითხოს ადამიანმა, მართლა ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია. ამიტომ ესე გააკეთეთ, რომ თუ თქვათ გადაანაწილებთ ამას. შეიძლება გადაანაწილეთ, ხო არის 12 ლოცვა ჯამში, ბოლო 12 ლოცვა ხო არის. შეიძლება გააკეთოთ, რომ აი დილის ლოცვებთან წაიკითხოთ ხოლმე ორშაბათს, სამშაბათს და შემდეგ კვირამდე. ამას ვამბობ, რომ აი ვთქვათ დღეს არის ორშაბათი. პირობითად ვამბობ, დღეს ორშაბათია და წავიკითხე დილის ლოცვებთან ერთად პირველი ლოცვა და საღამოს ლოცვებთან ერთად მეორე ლოცვა. ასე მე პარასკევამდე უკვე ეს 12 ლოცვა წაკითხული მექნება. ამას გარდა მეტ სარგებლობას მოიტანს, იმიტომ რომ რო კითხულობ და ეს იმასაც ნიშნავს, რომ უყურე, მაგალითად ორი დღესასწაული მაქვს კვირაში. პირობითად ვამბობ. ხუთშაბათს ეხლა გიორგობაა და შემდეგ კვირასაც უნდა ვეზიარო, მაგრამ გიორგობასაც უნდა ვეზიარო. ამისთვის ცალ-ცალკე კი არა, ამას თუ ასე რეჟიმში ვამყოფებ ამ ლოცვებს, მე მოვდივარ და ვეზიარები ჩვეულებრივად. ანუ ეს გადანაწილებული როცა მაქვს და როცა არ მაქვს გადანაწილებული, მერე უკვე მიჭირს, იმიტომ რომ ვეღარ იტევს ამას ჩემი გონება და მექანიკურად ვკითხულობ უკვე რა, რომ მე ეხლა მე ასე ვაკეთებდი მართალი გითხრა და თან სასულიერო პირი ეხლა ხშირად უწევს წირვა მას, კვირაში შეიძლება სამჯერ მეწირა და სამჯერ ამის წაკითხვა, მერე მივხვდი რომ უბრალოდ ვკითხულობდი რა, აი მე შევატყვე რომ მექანიკურსაც აქვს რაღაცა აუცილებლად აქვს, იმიტომ რომ შენ რომ დადექი და რაღაცნაირად რო გამოყავი ამისთვის, ეს უკვე რა თქმა უნდა ღმერთი ამას ხედავს და როგორ არ ექნება, შედეგიც ექნება და რაღაცა ძალაც ექნება, მაგრამ ის რომ ეხლა ადამიანს თუ არ შეუძლია ეს ერთბაშად, უნდა გადაანაწილოს აუცილებლად რა. შეიძლება. კი, შეიძლება, იმიტომ რომ აი ეხლა ბრწყინვალე შვიდეულში თქვენ ვთქვათ არ იკითხება კაი არაფერი, მაგრამ აი ესე რომ მოგვიწიოს რაღაცა დღესასწაულები დაემთხვას და ყოველდღე მოგვიწიოს წირვაზე სიარული. ხა რა ვქნათ, ყოველდღე ამის წაკითხვა, რას შეიძლება ვიღაცამ ამის გამო უარი თქვას ზიარებაზე და ეხლა წარმოგიდგენიათ რის გამო რაზე ამბობ უარს? ანუ მე დანაშაულს ხო ჩავდივარ, სამივეს ვკითხულობ. არაფერ დანაშაულს არ ჩადიხარ, კაცო. შენ არც პატარა ბავშვები ყავს მოსავლელი და არც ახლი დასალაგებელი. მარინა, კარგად გიმყოფოს ღმერთმა. ყველაზე მთავარი ამას წვდები ყველაზე მნიშვნელოვანი. რა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ თუ კი გაქვს საშუალება, რა თქმა უნდა, წაიკითხო, კაცო, მაგაზე უკეთეს რას გააკეთებ, მაგრამ ის რომ შენ სხვასაც იგივე არ დაავალდებულო, ეს რა არა, სხვა არასწორად რატო აკეთებ, რა არის დანაშაული მაგაში? დროს რაში რა ვთქვათ, არ წაიკითხე დღეს და რა იმის მაგივრად რა უნდა გააკეთო? არა, უბრალოდ აღარ არის საჭირო წაკითხო, ჩემი მეგობარი ამას მეტავებოდა რა. ვალდებულება არა გაქვს, მაგრამ ნებაყოფლობით შეგიძლია წაიკითხო. მე ანუ რას გეუბნება, იცი რომ მე რისით რა ვერ გააგებინეთ თქვენ ერთმანეთს. შენ ასე უნდა გეთქვა, რომ ვალდებულება არა მაქვს. სურვილი მაქვს და ვკითხულობ. მორჩა. მე რომ მოვიდი რომ ტაძარში თქვენ.